ჰაჭარის ტურისტული პროდუქტების შესახებ სტატიებსა და რეპორტაჟებს პოლონელი ჟურნალისტები ამზადებენ. ისინი რეგიონს ჰაჭარის ტურიზმის დეპარტამენტის მოწვევით სტუმრობდნენ. პრესტურის ფარგლებში ჟურნალისტებმა ბათუმის ტურისტული ღირს შესანიშნაობები, ბათუმის ბოტანიკური ბაღი, გონიო აფსაროსის ციხემუზეუმი და მთიანი აჭარა დაათვალიერეს. გაიცნენ ადგილობრივ სამზარეულოს. წელს ჰაჭარის ტურიზმის დეპარტამენტის ორგანიზებით რეგიონში 30 ქვეყნებიდან 25-მდე პრესტო და ინფოტური განხორციელდა, რომელთა ფარგლებშიც ჰაჭარის ტურისტულ პოტენციალს წამყვანი მედია საშუალებებისა და ტურისტული სააგენტოების წარმომადგენლები გაიცნენ. ნახევარი წლის მონაცემებით 25%-ით გაიზარდა ვიზიტების რაოდენობა პოლონეთიდან, რასაც ხელს უწყობს ტურიზმის დეპარტამენტის მიერ განხორციელებული ღონისძიებები. ამ შემთხვევაში აღნიშნული მედიატური, რომლის დროსაც შევარჩიეთ მაქსიმალურად მრავალფეროვანი მიმართულების ჟურნალისტები და მათი შედეგები ხელს შეუწყობს ცნობადობის გაზრდას ჩვენ სამიზნე ქვეყანაში.